დავიწყოთ სააკაშვილის ფაქტორით არჩევნებზე, შეხვედრებზე, თქვენ თავად თქვით ერთ-ერთი ასეთი შეხვედრი შემდეგ ევროკავშირის ოფისში, რომ ეს მაინც არის საუბრის თემა, სააკაშვილის გავლენა, უკვე ციხეში მყოფი სააკაშვილის გავლენა საარჩევნო პროცესზე და გარემოზე, რა შეგიძლიათ გვითხრათ? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. დიახ, ცხადია, რა თქმა უნდა, ყოფილი პრეზიდენტის საკითხი, რა თქმა უნდა, არის ხოლმე განხილვის საგანი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძირითადად არჩევნებზე და საარჩევნო გარემოზე საუბრობთ ხოლმე, უბრალოდ ინტერესის სფერო რამდულად არის, ვთქვათ, მისმა ჩამოსვლამ რა გავლენა იქონია ამ ურჩეველზე და დღეს ის რომ ის არის ციხეში, ეს რა გავლენას ახდენს და ნუ ცხადია, ჩემი მოსაზრება, მე დღესაც ვთქვი და ეხლაც დავაფიქსირებ, რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლამ საარჩევნო პროცესების გააქტიურებას შეუწყო ხელი, თუ ზოგადად ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ნაკლებად არის ხოლმე საინტერესო ამ ურჩევლისთვის, ეს არჩევნები ისედაც იყო საინტერესო, მაგრამ ვფიქრობთ, რომ და ეს შედეგებმაც აჩვენა, რომ ამ ურჩევლის აქტიურობა ბას უფრო მეტად შეუწყო ხელი ეს საარჩევნო კამპანია. ამ დრომდე თქვენ ამბობდით, რომ იყო მაინც უფრო ცენტრალიზებული, აი მეორე ტურის წინ სოციალური თემატიკის შემოტანა რისი მაჩვენებელია? ხო, ნახეთ, აქაც სხვათაშორის ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ვაკურდებით 20 მუნიციპალიტეტში, სადაც მერობის მეორე ტურის ადგილობრივი თვითმმართველობის კამპანია წარმოებს და განსხვავდება თბილისის და რეგიონების სიტუაცია ამ ეტაპზე. ზოგადად პოლიტიკა ცენტრალიზებულია, ვიტყოდი, და არ გავს ეს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების პოლიტიკას და რაიონებში თუნდაც მერობის კანდიდატები ნაკლებად საუბრობენ ადგილობრივ პოლიტიკაზე, თუმცა თბილისში შემოვიდა ეს თემა და ნახეთ ჩვენ თბილისის მერობის კანდიდატების განცხადებები, მათ შორის ნიკამელიას განცხადებაც და კახაკალაძის. ხო, ნუ ზოგადად კარგია ის, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დროს მერები ადგილობრივ პრობლემებზე ფოკუსირდებიან ხოლმე და ეროვნული მასშტაბის საკითხებზე არ საუბრობენ, რომელიც არ არის კომპეტენცია მათი, თუმცა აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არ იყოს პოპულისტური განცხადებები და ეს იყოს. ამ შემთხვევაში კალაძის განცხადება არის საინტერესო, იმიტომ რომ ის არის მოქმედი მერი. შეიძლება ამას კონდეს მოსყიდვის აქცენტიც, შეგვიძლია პრობლემურობაზე ვისაუბროთ ამ განცხადების, რაც ეხება ვაუჩერების დარიგებას. კი, ნახეთ, ჩვენ წინა პირველი ტურის წინაც საუბრობდით ამას, რომ კალაძე განსხვავებულ მდგომარეობაშია სხვა ოპონენტი კანდიდატებისგან, იმიტომ რომ ის არ არის მხოლოდ კანდიდატი, ის ასევე არის მერი, რომელსაც ხელი მიუწვდება ბიუჯეტზე და მათ შორის მომავალი ბიუჯეტის დაგეგმარების პროცესზე, რომელიც სწორედ ახლა მიმდინარეობს ნოემბრის ჩათვლით, ხო? ამიტომ შესაბამისად მას, როგორც მერს ხელეწიფება, რომ რაღაც პროგრამები ჩადოს და თქვა გაითვალისწინოს 22 წლის ბიუჯეტისთვის და ცხადია, აქედან გამომდინარე ადმინისტრაციული რესურსი მის ხელშია და შეუძლია არამხოლოდ დაანოსოს, არამედ ეს გაითვალისწინოს ხოლმე. ამიტომ ამ შემთხვევაში ნამდვილად არათანაბარ პირობებში არიან კალაძე და ნიკამელია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კალაძეს შეუძლია ეს დაანოსოს, ისე რომ თან გაითვალისწინოს კიდეც და კანდიდატ კალაძის თუ მერ კალაძის განცხადება იყო, ეს არის გამიჯნა, რა თქმა უნდა, თუ შეიძლება და არჩევნების მერე გაეკეთებინა მაგალითად ეს განცხადება და აღარ იქნებოდა და რა თქმა უნდა, ეს 22 წლის ბიუჯეტი. კი, რა თქმა უნდა, ეს რადგან არის 22 წლის ბიუჯეტი, თუ ეს არ იყო ეს განცხადება საარჩევნოდ მოტივირებული, ცხადია, მას შეეძლო არჩევნების მეორე ტურის შემდეგ გაეკეთებინა, თუ ის იქნებოდა მერი კლავ, ან ის მერი გააკეთებს, თქვათ, ვინც იქნება, ხო? ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამას საარჩევნო მიზნით იყო ეს განცხადებული სწორედ არტი. აი, სიძულვილის რიტორიკაზე მინდა გკითხოთ, კლიპებზე ბანერები აღარ არის, რით არის განსხვავებული სხვა არჩევნებისგან ეს არჩევნები ამიტომ? ნახეთ, აქ ერთი განსხვავება შევნიშნე, ჩვენ გარდაჩოლებრივი ტრადიციული მონიტორინგისა სოციალურ მედიასაც ვამონიტორინგებთ და განსხვავება რა შევნიშნეთ? თუ აქამდე დისკრედიტაციის კამპანიები ძირითადად ანონიმურად ხორციელდებოდა და მათ შორის ის ბანერებიც, რომელიც გაიკრა პირდაპირ ესე, რომ რომელიმე მხარემ გააკრა, ჩვენ არ ვიცოდით და მაინც ანონიმურად ვიღაც ადამიანის მეშვეობით. ასევე ხდებოდა სოციალურ ქსელებშიც, თუ იყო ხოლმე დისკრედიტაციის კამპანია, ეს არ იყო, ვთქვათ, მართველი პარტიის მხრიდან ოფიციალურად წარმოებული, იმიტომ რომ ოფიციალური გვერდები ძირითადად უფრო მეტად რაღაცა დავარცხნილია, მოდი ასე დავარქვათ, მაგრამ ეხა ჩვენ ნახეთ უკვე ოფიციალურ გვერდზეც გადაინაცვლა ასეთმა დისკრედიტაციის კამპანიამ, რაც რა თქმა უნდა ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ისედაც არსებულ რაღაცა შუღს კიდე უფრო აღვივებს და ამ ურჩეველზე ძალიან ნეგატიურად აისახება, ამიტომ პრობლემას წარმოადგენს, ცხადია, და ჩვენ გვინდა ცოტა სხვა ტიპის კამპანია ვიხილოთ. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ბოდიში უნდა მოგიხადოთ კიდევ ერთხელ მცირე საეთერო დროის.